ახეთ ხშირად რელიგიური მეზღაპრეები, როდესაც რომელიმე ბიბლიურ თემაზე საუბრობენ, არასახელებენ ხოლმე წყაროს, რელიგიურ თემებზე როცა საუბრობენ. Am პირველ წყაროს არასახელებენ ხოლმე, ან არის ხოლმე შემთხვევები, როცა ბიბლიიდან მოყავთ უშუალოდ რაიმე ციტირება, ხშირად ამომხტარები არიან ხოლმე კონტექსტებიდან. რას ნიშნავს კონტექსტიდან ამოხტობა? ბიბლიაში არის სხვადასხვა თემები, სხვადასხვა კონტექსტები და როდესაც საუბრობ ამა თუ იმ თემაზე, ის უნდა ჯდებოდეს მთელ კონტექსტში. არა მარტო ერთეულ კონტექსტში, არამედ მთლიან კონტექსტებში. აი მაგალითად ავიღოთ თაყვანისმცემლობის საკითხი, რაზეც დღეს გვიწევს საუბარი. ნახეთ, სპეციალურად დავხაზე ასეთი გრაფა, უყურეთ, ჯერ დავიწყებთ გამორიცხვის მეთოდით. ვის და რას არ უნდა ვცეთ თაყვანი, რა იკითხება ბიბლიაში. შემდეგ იესო, თვითონ იესო იღებს თუ არა ადამიანებისაგან დიდებას და თაყვანისცემას, ამას შევეხებით. იესო პირადად ვის განადიდებდა და ვის წევდა თაყვანს, მოციქულები, ანუ იესოსგან გასწავლული მოციქულები და პირველი საუკუნის სამოციქულო ეკლესია ვის განადიდებდა, ამას შევეხებით. ზეციერი ქმნილებები, ჩვენგან განსხვავებით ხო არიან ზეცაში სულიერი ქმნილებები, ჩვენ მიწიერი ქმნილებები ვართ. აი ისინი ვის განადიდებენ ზეცაში, ამას შევეხებით და ბოლოს შევეხებით იესომ რა და როგორ გვასწავლა თაყვანისმცემლობის კონტექსტში, ვის უნდა ვცეთ თაყვანი და როგორ, აი ამ ორ ამას შევეხებით. დავუკვირდით, რომ ეს მთლიანობაში ქმნის ერთ საერთო სურათს. აი შეიძლება ითქვას, რომ ფაზლივით არის, ხო, პატარ-პატარა ნაწილებით ვაწყობთ ერთ მთლიან საერთო სურათს, ანუ მთლიანი თაყვანისმცემლობის კონტექსტზეა საუბარი. და სწორედ დავიწყოთ, მოდით პირველით გამორიცხვის მეთოდით, როგორც თქვი, რას არ უნდა ვცეთ თაყვანი. მოდით დავიწყოთ ამის დაწერა, ნახეთ. ეს არის რომაელთა წერილი, პირველი თავი 21, 22, 23 მუხლები. ვინც აი ახლად შემოგვიმართლენ, მე მათ მინდა ისე ვაუხსნა, იმიტომ რომ ბევრ სასაცილოდ არ ყოფნის ხოლმე კომენტარებში მოუწერიათ ამებს როწერ, თუ რას ვწერ. და მინდა რომ კიდევ ერთხელ განვარტო. ბიბლიას ცალკე ახალ აღთქმასაც აქვს თავისი საძიებელი. პირველივე ფურცელს რო გადაფურცლით, ამიტომ ისწავლეთ, მოდით საძიებლის გამოყენება ჯერ. პირველივე ფურცელზე არის მოცემული წიგნების საძიებელი, რომელი წიგნებია მოცემული. მთლიან ბიბლიაში ესეც მინდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ არის ზოგიერთი წიგნი ფიფქით მონიშნული. რომელიც ფიფქით მონიშნულია, ის წიგნები არ არის ღვთის შთაგონებით. ის პიროვნებამ დაწერა თავისი აზრები, თავისი შეხედულებები, ხოლო რომლებსაც ფიფქი არ აქვს, ისინია ღვთის კარნახით, უშუალოდ წმინდა სულით დაწერილი წიგნები. ამიტომ ქვია მათ კანონიკური, ხოლო ფიფქით მონიშნულებს ქვია არაკანონიკურები. და ასეთ წიგნებს არ ვიყენებთ, როცა თაყვანისმცემლობაზე და ღმერთის ძირითად აი ამ რელიგიურ საკითხებზე ვსაუბრობთ. ვიყენებთ მხოლოდ კანონიკურს, რომელიც უშუალოდ ღვთისგან არის მითითებები. და ამავე დროს მინდა ისიც გითხრათ, რომ თუ გინდათ რომ გაგიადვილდეთ ახალი აღთქმის ცხოვრება, მისი ცხოვრებაში გამოყენება, შეხედეთ ახალ აღთქმას, როგორც ღვთის სამეფოს კონსტიტუციას. ასეა ეს სიამოვნებაში. ყველა სახელმწიფოს ხო თავისი კონსტიტუცია აქვს, ხო? ჩვენ ქვეყანასაც აქვს ხო თავისი კონსტიტუცია. და იქ არის თავები, იქ არის მუხლები, როცა კონკრეტულ საკითხზეა საუბარი, მთელ კონსტიტუციას ხო არ კითხულობთ, ეძებთ კონკრეტულ თავს, კონკრეტულ მუხლს. მაგალითად ავიღოთ 78 მუხლი, რაზეც დღეს ორივე მხარე დაობს, თუ ვინ ამღავს აი ამ 78 მუხლს, ან მეორე თავში მოცემულ მუხლებს, ხო? და კონკრეტულად მიდის მსჯელობა, რადგან ის დადგენილია როგორც კანონი და იმას არავინ არ უნდა გადაუხილოს, ხო? ასეა ნებისმიერ სახელმწიფოს. ასევე არის ღვთის სამეფოშიც. ღვთის სამეფოს როგორც კონსტიტუცია, ისე აქვს მოცემული აი ეს წერილები, როგორც დადგენილი კანონები. ეხლა რამდენად ერკვევით ამ კანონებში, ან არ ერკვევით, ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს აუცილებელია, რომ ყველა გაერკვეთ, ყველამ ინდივიდუალურად ვისაც გაქვთ სახში გამოიკვლიოთ, დანარჩენი შეასრულებთ, თუ არ შეასრულებთ და დაიცავთ, თუ არ დაიცავთ ამ მუხლებში მოცემულს. ეს უკვე თქვენი პირადი გადასაწყვეტია. მაშინ როგორ მოვძებნოთ აი ეს წყაროები, რასაც ვწერთ პირველ წყაროში, ხო, ბიბლიაში. ჯერ ვეძებთ ჩამონათვალს, იქ არის წიგნების ჩამონათვალი და თუ აკვირდებით, საძიებელში წიგნებს აქვს ასევე შემოკლებული ფორმა. მაგალითად რომ, ეს მე არ მომიფიქრებია, ეს თვითონ იქ წერია საძიებელში. წერია ვცლად, რომაელთა წერილები და გვერდზე უკწერია შემოკლებით რომ. ანუ შემოკლებულ ფორმებს ეძებთ, რომ მე იპოვით რომელ გვერდზეა, იმ გვერდზე გადაფურცლით, მე პოულობთ თავს, ანუ ამ შემთხვევაში მე დავწერე ერთიანი, ხო, ეს არის პირველი თავი, რომაელების წერილის პირველი თავი, მე არის წერტილები დასმული და აქედან იწყება მუხლები უკვე წერტილების მერე 21, 22, 23 მუხლი. და რა იკითხება რომაელების წერილის პირველი თავის 21, 22, 23 მუხლში. მან გარკვევით იკითხება, რომ ჩვენ ადამიანებმა თაყვანი არ უნდა ვცეთ ჩვენს შექმნილს, ჩვენს ნახელავს. ჩვენ თაყვანი უნდა ვცეთ მას, ვინც ჩვენ შექმნა.
ხო სწორია ასე ჟღერს ხო ვის უნდა ვცეთ ჩვენ თაყვანი კითხვა რომ დავსვათ გამეორდეთ ვინც ჩვენ შევქმნა თუ რაც ჩვენ შევქმნით რომელია სწორი ფორმა სწორედ აქ მუხლებში გვაქვს ეს კანონის სახით ღვთისმსახურების მიერ დადგენილია ეს უკვე და შეგიძლიათ თქვენ გაეცნოთ და ისე ვიცხოვროთ ხო შემდეგ ვნახოთ ეს არის ერთი მხარე თუ რას არ უნდა ვცეთ თაყვანი ამაში შედის როგორც ხატები გამოსახულებები ჯვრები ნებისმიერი რელიგიური ნივთები თუ საგნები ანუ რაც კი ადამიანს შეუქმნია არაფერს არ ვცემთ თამას მეორე მხარე კიდევ ნახეთ არის გამოც ესე მოკლედ წერია გამოც ეს არის წიგნი გამოცხადება მე არ გიჩვენთ რომ ეს საძიებელში მოძებნოთ იმიტომ რომ ყველამ დავიხსოვოთ მოდით ბიბლიის პირველი და ბოლო წიგნი პირველი წიგნია ბიბლიისა დაბადება ბოლო წიგნი არის გამოცხადება როცა გამოცხადებას ახსენებენ იცოდეთ რომ სულ ბოლოში უნდა გადაშალოთ სულ ბოლო წიგნია ბიბლიის გამოცხადება და აქვე აღნიშნოთ ბოლო თავია ეს ნახეთ როგორი ადვილი მოსაძებნია გამოცხადება ბოლო წიგნის ბოლო თავი ანუ სულ ბოლო ფურცელი ბიბლიის აქ რომ ნახავთ 22 თავში აქ მერვე და მეცხრე მუხლები ნახეთ რაზე აქვს საუბარი წიგნი გამოცხადება ანუ ჩვენ ვიცით რომ იესოსგან და ზეციერი მამისგან გამოგზავნილმა ანგელოზმა მისცა ეს ცნობა იოანე მოციქულს იოანე რომ ამას წერდა როცა იხილა ეს ანგელოზი მის ფეხით დავარდა რომ თაყვანი ეცა მისთვის და აქედან იგებთ ანგელოზი რას ეუბნება იოანეს ჩვენ უშუალოდ ანგელოზისგან ვისმენთ ამას რომ ანგელოზი ეუბნება იოანე ამას მოაკეთებ ეს არ შეიძლება მე ნუმცემ თაყვანს უხსნის მე ნუმცემ თაყვანი ეცი ჩვენზე ციერ მამას და აკვირდი რას უსვავს ანგელოზი ხას აი ამ მონაკვეთში ის ეუბნება რომ მე ვარ შენი თანამონა რას გულისხმობს შენ რომ დედამი მიწიერი ქმნილება ხარ და ზეციერ მამას უნდა სცე თაყვანი ჩვენს ანგელოზების ზეცაშიც ქმნილებები ვართ და ჩვენ ზეციერ მამას ვცემთ თაყვანს ის არის როგორც ჩვენი ისე თქვენი შემოქმედი ამიტომ ზეციერ მამას ეცით თაყვანი და არა ანგელოზებს ეს იმას ნიშნავს რომ არც წმინდანებს არ უნდა ვცეთ თაყვანი ხო ეგრეთ წოდებული ადამიანებს რომელსაც წმინდანად შერაცხავენ ხოლმე რატომ იმიტომ რომ იმან თავისი წილი ცხოვრება იცხოვრა სიწმინდით რამდენად სიწმინდით იცხოვრა ეს ღმერთი გაარკვევს მასთან პირადად როცა პირად ანგარიშს ჩაიბარებს და ყველა ადამიანისგან ჩაიბარებს ანგარიშს ვინ როგორ იცხოვრა და თუ პირი ცხოვრობდა სიწმინდით თქვენ რა მოდი ასე დავსვათ კითხვა როცა ვიღაცა ცხოვრობს სიწმინდით თქვენ რა პრობლემას არაფერი ხო ის მისი წილი ცხოვრება თქვენი წილი ცხოვრება უნდა იცხოვროთ სიწმინდით ხო ხდებით რაზეა საუბარი ამიტომ იმ პიროვნების წმინდანის ხატი რო გააკეთო იარო მისი ხატებით მის ხატებს სცე თაყვანი ეს არ შეიძლება სასტიკად აკრძალულია აი ამ ბიბლიის აი ამ მონაკვეთებიდან თვითონ ანგელოზი გეუბნებათ რომ ჩვენ არ უნდა ვცეთ თაყვანი და არ შეიძლება რამდენი დღეები აქვს ხო კალენდარული ანგელოზების თაყვანის ცემის მე იმ ანგელოზებს მიაგებენ დიდებას თაყვანის ცემას უსწრებენ თვითონ ანგელოზი კრძალავს ანგელოზს მოусმენთ რა სიძახის და პირველ წყაროს ბიბლიას იმ კონკრეტულ მუხლებს რომელიც ღვთისმსახურების კონსტიტუციაში იკითხება თუ რა არ უნდა დავარღვევოთ და შემდეგი მესამე მხარე ავიღოთ ეს არის სახარება იოანესი იოანეს ეწერება მოკლედ სარჩევშიც ესია თუ რომ მოძებნოთ იოანეს სახარება მეხუთე თავი და მერე მუხლები 42 53 54 რაზე ამ მუხლებში საუბარი აქ იესო ამხილებს რელიგიურ ბელადებს და სასულიერო ლიდერებს რაზე ამხილებს იცით ეუბნება რომ თქვენო ღმერთის დიდებას კი არ ეძებთო მამა არ გიყვართო თქვენ სიამოვნებაში თქვენ ეძებთო ერთმანეთისგან დიდებასო და ადამიანებისგან აქ გულისხმობს იმას სწორედ ასაც თქვენ უყურებთ ხოლმე როდესაც სასულიერო ლიდერს ვინმე ემთხვევა ხელებს უკოცნის ან სხვა სხეულის ნაწილებს ან თუნდაც სამოსელს ემთხვევა ეს რიტუალი რო აქვს ხო ეს არის დიდების მიგების რიტუალი თაყვანისცემის რიტუალია სწორედ ამას უკრძალავდა იესო ქრისტე და ამაში ამხილებდა იმ დროინდელ რელიგიურ ბელადებს და ლიდერებს სასულიერო პირებს თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს როგორც გითხარით იოანეს სახარების 5:42-53-54 თვითონ იესო თუ იღებს ჩვენგან თაყვანისცემას ადამიანებისაგან რა თქმა უნდა ის ამას მეუბნება იგივე სახარება ნახეთ იოანესი იგივე თავი მეხუთე თავი და 51 მუხლი ამას მიაქციეთ ყურადღება აქ იესო თვითონ გვეუბნება მე არ ვიღებ ადამიანებისაგან დიდებას იგივე შეგიძლიათ ნახოთ შემდეგი მერვე თავი იგივე სახარება იოანესი და 50 მუხლი აი ამ მუხლებში იესო ორგან გაიმეორა რომ მე ადამიანებისგან არ ვიღებ დიდებას და არც ვეძებ ამას დიდებას იმიტომ რომ თვითონ იესო ზეციერ მამას განადიდებდა და ჩვენც ამას გვასწავლეს შევეხები ბოლოში მნიშვნელოვანია რა ჩვენ ყურადღებით უსმინოთ იესოს ეს არის ქრისტიანობა როცა ქრისტეს უსმენ და როცა ქრისტეს მიყვები მის ნასწავლს არც მარცხნივ გადაუხევ და არც მარჯვნივ
აი ესაა ქრისტიანობა. და არა ისო ვიღაც სასულიერო ლიდერმა შეიძლება გითხრათ კაცო იესო რა თქვა ეხლა მაგას მომიაქცევ ყურადღებას აგენ მოგვები მივიდნენ და თაყვანის წეს. მოგვები რომ მივიდნენ, მოგვები იყვნენ ეშმაკის მიმდევრები. ამაზეც ხალხი სხვა დროს შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ ასტროლოგია საერთოდ ეშმაკისგან არის ადამიანების შეცდომაში შეიყვანოს და ვარსკვლავებს მიაწერონ ადამიანებმა თავიანთი წარმომავლობა და არა შემოქმედს. და თანაც მათთვის წეს ჩვილს, თაყვანი იესო ჩვილი იყო, იესო რომ დიდი ყოფილიყო, აი ამას ეტყოდა მათაც, რომ მე ნოცებ თამას, ეტყოდა ის ჩვილი იყო, მას ლაპარაკი არ შეეძლო. მე შეიძლება მოიყვანო ის მაგალითი რომ აი დრეთით რო აღდგა იესო ქალები მივიდნენ და თაყვანის წეს. დააკვირდით, ეგ იყო დაბლად თაყვანისცემა. ეგ სხვა რამეა, როცა ქალებმა იხილეს ზებუნებრივი რამ, ხო ეგეთი რამე არ გაეგოთ, არ ენახათ, რომ 3 დღის მკლავი შეიძლება თურმე აღდგეს და ის იხილო მერე. და დაბლად წესო თაყვანი, ეგ სხვა აზრია, იმიტომ რომ ეს იყო ერთჯერადი ფაქტი. ხვდებით ხო? ერთჯერადი ფაქტი, როცა იესოს თაყვანის წეს, მაგრამ იქ არ წერა რომ ისინი ყოველდღე მერე იესოს თაყვანს სცემდნენ ამის გამო. ეგ სხვა რამეა. ჩვენ ვსაუბრობთ ჭეშმარიტ თაყვანისცემაზე, ყოველდღიურად ვის და როგორ უნდა ვცეთ თაყვანი. თვითონ იესო ქრისტე ვის განადიდებდა ჩვენი წინამძღოლი, ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ, ქრისტეს უნდა მივბაძოთ და ეს შეგიძლიათ ნახოთ პირველივე სახარება ახალ თქმაში, მათეს სახარებას თუ ნახავთ, ნახეთ მე-11 თავი, 25 მუხლი. აქ იესო ქრისტე სიტყვიერად ამბობს, ვის განადიდებს თვითონ იესო და იგივე სახარება იოანეს სახარება ნახეთ, მე-14 თავი, მე-13 მუხლი. აქაც იესო ხაზს უსვავს ვის განადიდებს, ანუ იესო ძე კი არ უნდა განადიდოთო ან სამებაო, ძის მიერ მამა უნდა განადიდოთო, ხაზს უსვავს იესო, ამიტომ კარგად გამოიკვლიეთ თქვენ ახალ თქმაში ეს ინსტრუქციებია, ზეციერი მამისაგან დადგენილი და მიყევით ამას, ეს არის მუხლები, ღვთის კონსტიტუციაში, ღვთის სამეფოს კონსტიტუციაში მოცემული მუხლები, რომელიც არ უნდა დავარღვიოთ. შემდეგ მოციქულები ვის განადიდებენ, ეს შეგიძლიათ ნახოთ რომაელთა წერილი ნახეთ ახალ თქმაში, შემდეგ ნახეთ ამ წერილის მე-15 თავის მე-6 მუხლი და იქვე ახლოს არის კიდე რომ ერთი ფურცელი რა დაფურცავთ მე-16 თავის 27 მუხლი. აქ იკითხება ვის განადიდებდა სამოციქულო ეკლესია პირველ საუკუნეში, სამებას, იესოს თუ ზეციერ მამას, იესოს მეოხებით. ამას გაიგებთ აი ამ მონაკვეთში. ზეციერი ქმილებები ჩვენგან განსხვავებით, ვინც ზეცაში მკვიდრობენ, ხო, სულიერი ქმილებები ვის განადიდებენ? ბიბლიის ბოლო წიგნი კვლავაც გამოცხადება, ნახეთ. გამოცხადება, მე-4 თავი, მე-11 მუხლი. აქ წაიკითხავთ არა მარტო იმას, თუ ვის განადიდებენ ზეციერი ქმილებები. გაიგებთ იმასაც, თუ რატომ განადიდებენ ზეციერი ქმილებები იმას, ვისაც განადიდებენ. მე არ გეუბნებით, მინდა რომ თქვენ თვითონ ნახოთ და თქვენ თვალით წაიკითხოთ. მიზეზს ასახელებენ. ასახელებენ ისეთ მიზეზს, რომელი მიზეზის გამოც არ ეკუთვნის დიდება არც იესოს, არც მოციქულებს, არც წმინდანებს, არც ანგელოზებს, ისეთ მიზეზს ასახელებენ. იქ არის მიზეზი სამართლიანი, რატომ უნდა განვადიდებდეთ ყოველდღე მას, ჩვენც ვისაც განადიდებს, როგორც იესო, როგორც ანგელოზები, როგორც მოციქულები. ხვდებით, ეს არის თაყვანისცემლების კონტექსტი. და ბოლოს ნახოთ ისიც რა გვასწავლა იესომ, ვინ უნდა განვადიდოთ და როგორ. ეს იკითხება იოანეს სახარებაში, იოანეს სახარება მე-4 თავი, 22, 23, 24 მუხლები. აქ 23-ში საუბარია, რომ თვითონ ზეციერი მამა ეძებს ასეთ თაყვანისცემლებს თავისთვის, ხვდებით ხო? ყველა ადამიანი, ყველა რელიგიაში არიან თაყვანისცემლები, არა აქვს მნიშვნელობა ბუდიზმია, ინდუიზმია, მართლმადიდებლობა, კათოლიკობა. ყველგან თაყვანისცემლები გროვდებიან იმისთვის, რომ სცენ თაყვანი ვიღაცას ან რაღაცას. მაგრამ ამ ყველა ადამიანში, ყველა რელიგიაში ზეციერი მამა თავად არის დაინტერესებული ინდივიდუალურად იმ პირებით, ვინც მას სცემს თაყვანს სულით და ჭეშმარიტებით. რომელიც იკითხება 24 მუხლში, იესომ ასე თქვა, ორჯერ მოიხსენია იესომ ჭეშმარიტი თაყვანისმცემლებიო და არა ცუდმადიდებლებიო და არა სხვა თაყვანისმცემლები, ჭეშმარიტები, ანუ რომლებიც განსხვავდებიან ცუდმადიდებლებისგან. და შეგიძლიათ ნახოთ ახლა რას გულისხმობს მერე ჭეშმარიტებით თაყვანისცემა და სულით თაყვანისცემა. ჭეშმარიტებით თაყვანისცემა გულისხმობს, წაიკითხავთ ამას უკვე აქვე იოანეს სახარება ნახეთ მე-17 თავის მე-17 მუხლი. ანუ ეს არის ჭეშმარიტებით თაყვანისცემა, თვითონ იესომ გაუსვა ხაზი, როცა ადამიანი კითხულობს ინსტრუქციას, ღმერთის მიერ მოცემულ სიტყვას, იმას არც მარცხნივ უხვევს, არც მარჯვნივ. არ აკეთებს იმას, რასაც ღმერთი კრძალავს და მიყვება და აკეთებს იმას, რასაც ღმერთი მოითხოვს. აი ეს არის ჭეშმარიტებით თაყვანისცემა, ანუ ღმერთის სიტყვის თანახმად ცხოვრობს, წერილობით ინსტრუქციას მიყვება თავად ღმერთისგან მოცემას. ხოლო სულით თაყვანისცემა რა არის? ასევე ნახეთ გალატელების წერილი, გალატელთა
წერილი, ეს არის მეხუთე თავი, 16-დან 24-ის ჩათვლით მუხლები. 24-ის ჩათვლით მუხლები. აქ ორი რამ რო არის მოხსენებული, რას ნიშნავს ჭეშმარიტებით თაყვანისცემა, რას ნიშნავს სულით თაყვანისცემა. სულით თაყვანისცემა იმასაც გულისხმობს, რომ მიყვეს სულით არჩეულ ხელმძღვანელობას. ეს ცალკე თემაა, მე სხვა დროს განვიხილოთ. სხვა ლექციაში თუ დღევანდელ დღეს ვისი მეშვეობით ხელმძღვანელობს უზენაესი ღმერთი თავის სამწყსოს დედამიწაზე. ანუ არა ყველა თაყვანისცემლებს, არამედ ჭეშმარიტ თაყვანისცემლებს, რომლებიც მას ჭეშმარიტებით და სულით სცემენ თაყვანს, რომელიც იკითხება აქ. იესომ ისიც მოიხსენია, რომ კონკრეტული ადგილები აღარ არსებობს თაყვანისცემისა, მიუღებელია ღმერთისთვის, რამე კონკრეტული შენობა გამოყო და თქვა, რომ ეს ტაძარი არის ღვთისთვის. აქ წაიკითხეთ ეს კონტექსტი მთლიანი, აქ ერთხელს ესაუბრა იესო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს სხვებს არ ეხება, ყველას გვეხება, იმიტომ ეს გაკვეთილი იმით ჩაიწერა, რომ ყველამ ვისწავლოთ, ვის უნდა ვცეთ თაყვანი და როგორ. და ამავე დროს აქ გაიგებთ რა არის აი ეს ხორცის საქმეები, რომლებიც უნდა მოიშოროს ადამიანმა, ვნებები თუ სურვილები და რას ნიშნავს სულის ნაყოფები. 9 ნაყოფია მოხსენიებული, თუ რა ნაყოფები უნდა განავითაროს ჭეშმარიტმა თაყვანისცემელმა, რომ მისი თაყვანისცემა ღმერთისთვის მისაღები იყოს. 24 მოხდიდან გაიგებთ ამას, ვის თვლის ქრისტიანად. ბევრი ადამიანი თავის თავს ქრისტიანს უძახის, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა აქვს იმას, თვითონ ქრისტე ვის ჩასვლის ქრისტიანად. ქრისტე რო ქრისტიანად ჩავთვალოთ, უნდა დააგმაყოფილოთ აი ეს კრიტერიუმი დალარწმუნდა წერილის მეხუთე თავის 16-დან 24-ის ჩათვლით. და უნდა იყოს ჭეშმარიტი თაყვანისცემლები. თაყვანს არ უნდა სცემდეთ საგნებს, ნივთებს, ადამიანებს, წმინდანებს, ანგელოზებს. თაყვანს უნდა ვცემდეთ მას, ვისაც ეს ყველანი ერთად სცემენ თაყვანს. გისურვებთ წარმატებას ყველა ბიბლიის მკვლევარს და გისურვებთ, რომ შედგეთ ჭეშმარიტ ქრისტიანებად.